გამარჯობა, ეს არის JavaScript-ის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 22. ამ ვიდეო გაკვეთილში ავხსნით array-ის სხვადასხვა მეთოდებს. პირველ რიგში შევქნათ რაიმე array. დავარქვით სახელი PC ამ array-ს და ჩამოწეროთ კომპიუტერში ნაწილები, მაგალითად რამდენიც გვინდა იმდენი შეგვიძლია მივუწოდოთ აქ. არსებობს ესეთი მეთოდი array-ისთვის, რომელიცაც შეუძლია ამ ყველაფრის ტექსტად გარდაქმნა. ანუ ჩვენ თუ ამ მეთოდს გამოვიყენებთ, ჭალების გარეშე რა ტექსტი წერია პირდაპირ გამოიდანს ეკრანზე. და ამ მეთოდს ქვია join. პირველ რიგში ამისთვის დაგჭირდება ახალი ცვლადი, შევქნათ რაიმე ცვლადი. ტექსტი, რომელიც შეინახავს ამ ინფორმაციას, ამ ღირებულებას, რაც გადავაკეთებთ. უდრის. შემდეგ უთითებთ იმ array-ის სახელს, რომელზეც გვჭირდება რომ ეს ცვლილება მოახდინოთ. წერტილი და join. რა თქმა უნდა, მეთოდი ყოველთვის ფრჩხილებით სრულდება. ეხლა ამ მეთოდმა array-ის ეს შიდა ღირებულებები გადააკეთა უბრალო ტექსტად. ეხლა შეგვიძლია ეს მეთოდი გამოვიდეთ ეკრანზე და მეთოდში შენახულია ეგ გადაკეთებული ტექსტი, ტექსტური ვერსია. გავწოდოთ ტექსტ და გამოიტანა ტექსტურ რეჟიმში ეს ყველაფერი. მაგრამ როგორც ვთქვით, მძიმეებით არის გამოტოვებული, როგორც გვიწერია. და მძიმეების მაგერ შეგვიძლია სხვა სიმბოლოები დავამატოთ, ეგ რომ მოახდინოთ, აქ შეგვიძლია ჩავწეროთ ნებისმიერ სიმბოლო ბჭყალებში, რომელიც იქნება მაგალითად გამრავლების ნიშანი თუ ვარსკვლავით სხვა. როგორც ხედავთ, ხო ვარსკვლავით წერია მძიმეების მაგერ. შემდეგი მეთოდი არის pop, დავწეროთ ისე. pop. და ეს მეთოდი რას აკეთებს? ეს მეთოდი ბოლო array-ის ნომერს, ინდექსს აგდებს. ანუ თუ გვაქვს 0, 1, 2 და 3, აქამდე რო გამოგვეტანა ეკრანზე მესამე array-ის მესამე ინდექსი, გამოიტანა GPU-ს, მაგრამ ამის შემდეგ თუ გამოვიტანთ, რადგან ამოაგდო მესამე ინდექსი, არაფერს აღარ გამოიტანს, უბრალოდ undefined-ს გამოიტანს, რომელიც ნიშნავს, რომ სიცარიელია მესამე ინდექსში. დავიწყოთ წერა. document.write და მივუწოდოთ PC და ინდექსი რომელიც გვინდა მესამე, რაც ნიშნავს array PC-ს მესამე ინდექსი 0, 1, 2 და მესამე არის GPU. და იგივე დავწეროთ ამის ქვეშ და წესით ახლა ეკრანზე ეს რო არ მუშაობდეს, გამოიტანდა ორჯერ GPU-ს და შემდეგ გამოიტანდა მთლიან ტექსტს, რადგან join-იც გამოვიყენეთ. ეხლა რა მოხდა? გამოიტანა GPU, დავამატოთ გადმოტანები. როგორც ხედავთ, გამოიტანა GPU, რადგან პირველი გვაქვს. პირდაპირ გამოიტანა მესამე ინდექსი, რომელიც არის ეს GPU. მეორედ იგივე გვაქვს document.write-ში მითითებული, მაგრამ დაწერა undefined. რადგან pop-ით ამოვაგდეთ ბოლო ინდექსი მესამე. ამიტომ გამოიტანა undefined, არ არის შექმნილი მესამე ინდექსიო. შემდეგ join-ით ეს ყველა ღირებულება გადავაკეთეთ ტექსტად და მძიმეების მაგერ მივუწოდეთ ვარსკვლავი და გამოიტანეთ ეს ცვლადი ეკრანზე. და მაგიტომ გამოიტანა CPU, PCU და motherboard და GPU აქედან წამოღებულია, რადგან ამ pop-ის ქვემოთ array-ის უკვე აღარ აქვს ეს ღირებულება. ამათ გარდა კიდევ გვაქვს reverse. Reverse-ით შეგვიძლია მიმდევრობა შევცვალოთ. თუ იწყებოდა CPU და ის იყო 0, 1, 2 და 3, reverse თუ მივუწოდეთ reverse მეთოდს, GPU გახდება 0 და აქედან დაიწყებს ათვლას 0, 1, 2 და 3. დავიწყოთ იგივენაირად წერტილი, ისე წერტილი reverse და ხურავთ. ეხლა რომ გამოვიტანოთ PC 0. ამის გარეშე გამოიტანა CPU-ს, მაგრამ რადგან reverse-ი მეუთითეთ, ეხლა საპირის 0 გახდა GPU. და წესით ეხლა უნდა გამოიტანოს GPU ეკრანზე. და როგორც ხედავთ, გამოიტანა GPU ეკრანზე, ეს რო არ გვეწაროს, გამოიტანა CPU-ს.
შემდეგ მოდის sort. ეს დაალაგებს ჩვენ array-ის ინდექსებს ალფაბეტის მიხედვით, ანუ ასოფგერების მიმდევრობით. მაგალითად, თუ რაიმე სიტყვა აქვს, რომელიც იწყება AT, პირველს დააყენებს ამას, შემდეგ B, C, შემდეგ იქნება S, CPU, რადგან C, B არ გვაქვს და C მოდის შემდეგ, შემდეგ GPU და ასე შემდეგ, ანუ ალფაბეტის მიმდევრობით დაალაგებს ეს სორტი. და თუ გამოვიტანთ 0-ს, რა იქნება? რადგან A არის ასოფგერების პირველი ნომერი, გამოიტანს APU სიტყვას. როგორც გამოიტანა ეგ. Ну, ეს არის სორტი, შემდეგ შეგვიძლია გამოვიყენოთ PC წერტილი push. რაც pop-ის საპირისპიროა, იმიტომ რომ push-ით შეგვიძლია ჩაუმატოთ სხვადასხვა ღირებულებები. თუ გვაქვს 1 2 3 4 და 5 ცალი ადგილი აქვს გამოყოფილი, აქ კიდევ შეგვიძლია ჩაუმატოთ რამდენიც გვინდა იმდანი. მაგალითისთვის motherboard-ი. ძიმით გამოყოფთ და სხვა ნაწილები შეგვიძლია მოუთითოთ. ახლა შეგვიძლია გამოვიტანოთ PC 0 1 2 3 4. მე5 იქნება motherboard-ი, მე6 იქნება case-ი. ანუ დავწეროთ მე5 ინდექსი და მე6 ინდექსი. და მოს შორის ჩავწეროთ ხაზის გადმოტანა. და ახლა თეორიაში ჯერ უნდა გამოიტანოს motherboard-ი, რადგან ეს ჩაიმატა აქ და შემდეგ case-ი. რადგან მაგოს ვიძახებთ ჩვენ მე5-ს და მე6 ინდექსს array-დან. და გამოიტანა პირველი motherboard-ი და case-ი. და უფრო თვალსაჩინო რომ იყოს, შეგვიძლია გამოვიყენოთ მეთოდი, რომელიც ახსენით, რომელიც არის join. და ყველა ერთად გამოვიტანოთ ტექსტურ ფორმატში. ამისთვის უბრალოდ უნდა გამოიცეხოთ text ცვლადი, რომელიც ახლა შევქმნით. CPU, PCU, motherboard, GPU, APU, motherboard და case. motherboard-ი გუწერებია, აი აქ. გამომჩა. ეს ორიც მიემატა მაგას, რადგან push მეთოდი მაგას აკეთებს. რამოდენიმე სხვა მეთოდიც არსებობს, როგორც არის unshift და ასე შემდეგ. მაგრამ რა თქმა უნდა, ყველას არ ახსენთ. თუ მაინცამაინც გაინტერესებთ, შეგიძლიათ გადამოიძიოთ JavaScript-ის მეთოდები. და დროთა განმავლობაში შეიძლება კოდირებაში გამოვიყენოთ რომელიმე და მე როგორი ამებსაც ახსნე. მადლობა ყურადღებისთვის. თუ ეს ვიდეო დაგეხმართა, მოგიწონთ, აუცილებლად მოიწონთ ვიდეო და გამოიწერთ არხი და მომავალში ხვდებით.